მოგესალმებით, მე ვარ ალექსი ზაზიკაშვილი, ქვემო ქართლის რეგიონული დირექტორი, აგროსფეროს წარმომადგენელი. დღეს ჩვენ ვიყოფებით სოფელ თამარიში. ეს არის ჩვენი ფერმერის ბაქარ მუმლაძის სიმინდის ნაკვეთი. კლასი უკვე მსოფლიოში 100 წელზე მეტია რაც არსებობს. კლასის კომბაინის გამოყენება იმიტომ არის ბენეფიტური ფერმერისთვის, რომ მას მოსავლის აღების დროს აქვს ნაკლები დანაკარგი, რადგან კომბაინი თვითონ იღებს ძალიან სუფთად, ასევე მისი მართვა ოპერატორისთვის არის ძალიან მარტივი. ეს არის ძალიან გამძლე ჩვენს პირობებში. ასევე თუ დაზიანება მოხდა, ჩვენ გვაქვს სერვისი, რომელთაც დაუყოვნებლივ ვემსახურებით ჩვენს ფერმერებს. აქ წარმოდგენილი ჰქონდა დეკალბის ჰიბრიდი სიმინდის, რომელიც დათესილი იყო 10.5 ჰექტარზე. მისი აღება მოხდა კლასის კომბაინით. ეხლა იწყება უკვე საშემოდგომო ნიადაგის დამუშავება. პირველ რიგში ნიადაგი მუშავდება დისკით, რომელიც მიბულია აქსიონ 850-ზე, კლასის ტრაქტორზე. ასევე დადისკული ხდება მისი დახვნა, რათა მოხდეს ნარჩენების დამარხვა ნიადაგში.